დიახ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენი გადაცემა გრძელდება თავისუფლების ერთი საათი და ჩვენი სტუმარი არის ბატონი დავით ზურაბიშვილი. ამჯერად არა როგორც პოლიტიკოსი, არამედ როგორც ავტორი წიგნისა, რომლის ოფიციალური პრეზენტაცია ხვალ გამართება მწერალთა სახლში, ხო? ეს არის გამომცემლობა სიესტას წიგნი, დათო ზურაბიშვილის ესეები, ესეების კრებული. ვერ ვაჩვენებ, იმიტომ რომ დათომ არ მომიტანა ჯერ წიგნი, მაგრამ ხვალ იქნება პრეზენტაცია, ყდა უკვე ნახე, წავიკითხე კიდეც შესავალი დათო ზურაბიშვილის და დღეს ჩვენ გვაქვს აი 18 საათამდე გვაქვს დრო, დრო იმისათვის რომ ვისაუბროთ ამ წიგნზე. სხვა შორის უნდა თქვა, რომ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ნაწარმოები არის დათოს ზღაპარი, მოგზაურობა სიზმარეთში, დიდი ხნის წინ წაკითხული და გუშინ გადავეყარე ზურაბ ქარუმიცის შეფასებას, არ ვიცი თუ არა, ის წერს რომ ქართულ პროზაში ერთი კარგი პოსტმოდერნისტულად განწყობილი რომანი არისო დათო ზურაბიშვილის მოგზაურობა სიზმარეთში, გახსოვს ეს ჯადოსნური ზღაპრის და რატო ამბობ რომ თანამედროვე დასავლეთში ესოდენ პოპულარული ფენტეზისა და პოლიტიკური სატირის ინტერტექსტუალური ნაზავიო. Შენ ამბობ, რომ ახალი წიგნი ესეები შორს არის პოლიტიკისგან, მაგრამ ალბათ მაინც და მაინც არა. ხო, ხა თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ქვეყანაში ყველაფერი პოლიტიკა არის და ყველაფერი ასე თუ ისე რაღაც მიემართება პოლიტიკისგან, ამ მხრივ არ არის. თუმცა მე სპეციალურად შევეცადე, რაც კი მიწერია და ბევრი ცხოვრებაში ნაწერი, საერთოდ აი პუბლიცისტიკა, ეს ზღაპარი და ლიტერატურული ესეთი მხატვრული ნაწარმოები ერთიან. ასე პუბლიცისტიკა მაგ ძალიან ბევრი, მათ შორის გაზეთში მუშაობდი, რადგან ძალიან ბევრი წერა მიწევდა. ნუ რაღაცნაირად შევეცადე შემეგროვებინა ისეთები, რომელიც ჟურნალებში და გაზეთებში იყო სხვადასხვა დროს გამოქვეყნებული და პირველი პუბლიკაცია არის 1992 წელს გამოქვეყნებული საერთოდ, რომლებიც ეხებოდა ლიტერატურას, ხელოვნებას, კულტურას, უფრო აი ამ სფეროს. პოლიტიკას ვერ ნაკლებად, პოლიტიკურად აი კონკრეტულად აი რაღაც პოლიტიკური პარტიაზე, ჯგუფზე, პერსონებზე, პოლიტიკურ სიტუაციაზე ამ პატარა წიგნი არის საკმაოდ. ამ პატარა წიგნში არ არის ეგ. Ну, რამდენი ესე არის? დაახლოებით 10-ზე მეტი. 10-ზე მეტი. შეგვიძლია რომ ამ ესეების ქრონოლოგიურად არის დაყოფილი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცნაირად გამოჩნდება, თუ ძალიან მოვინდომებთ, საქართველოს უახლესი ისტორია, თუ არა? არანაირად ამით რთულია, იმიტომ რომ უფრო ასე წიგნი უფრო აქვს, შემდგომში უფრო აქვს ჩაფიქრებული, იმიტომ რომ კიდევ აქვს ბევრი ესეთი პუბლიკაციები, რომლებიც პოლიტიკას კი ეხება, მაგრამ ასე ცალსახად ასეთი მიმდინარე პროცესიც არ არის, უფრო რაღაცა პროცესებს ეხებოდა. ასეთი გაცილებით მეტი აქვს. აქ უბრალოდ იყო რაღაცა ნაწერებია, რომელიც ჩემისავზე დაქტუალობა არ დაკარგა. აი მაგალითად 92 წელს დაწერილმა, თარგმანის შესახებ დიდი წერილი მქონდა მე ჟურნალში ახალი დროება. მახსოვს, აგუშენი იყო რაღაც ტელევიზორში ყურებ თარგმანზე დისკუსია და თქვენ სოციალურ ქსელებში. ძვავე იყო ძალიან. ძვავე დისკუსია, აი ძალიან ბევრი პრობლემა. რომელ მოსაზრებას ემხრობა? რაღაცა იქით რაღაცა აკეთებს. მოსაზრების დონეზე. რაღაცა იქით რაღაცა. და აი 92 წელს არის თარგმანზე. ეს არის 94 წელს დაწერილი დავის დროზე, ჯერ კიდევ უფრო ადრე დამწერი, მაგრამ იმ დროს გამოქვეყნდა. ჟურნალი გამოვიდა იმ დროს. მე ვფიქრობ, რომ კიდევ აქტუალური არის. ასევე არის სხვა წერილებიც ახლა. ნუ იქ ასეთიც კი მაგ თქვა და არის წერილი, რომელიც იოსი ბროცკის სიკვდილზე და მის პოეზიაზე მაგალითად. მაშინ გაზეთში მუშაობდი და უბრალოდ დავწერე და ეს რაღაც პოლემიკური მომენტია, რომ აი ჩვენ და პოეტის სახელი ტრადიციულად როგორ არის და ბროცკი როგორ იყო აი ამ კლიშეს დარღვევა რაღაცნაირად, აი ტრადიციულად პოეტს რასაც ვეძახით ჩვენ, რომ აი როგორ უნდა იყოს პოეტი ბროცკი, მაგრამ რა თქმა უნდა ის განსხვავებული. უფრო შეეცადე ამ კუთხით და მენა. რატო შესავალში შენ ამბობ, რომ ძალიან კარგი შესავალია ესეთი ცოტა სევდიანი და ამ დროს ოპტიმისტურიც, ხო? აი სწავიკითხე და შენ ეს ალბათ შესავალში იქნება წიგნის, ხო, როცა ამბობ ერთფეროვანი ცხოვრება, ფიტ პრეზენტაციაზე, ბლოგი და მოგზაურობაზე ლაპარაკობ. ბევრს წერ, ბევრ რამეს წერ, მაგრამ პრინციპში როგორც ჩანს, მაინც ყველაზე მეტად გიყვარს მოგზაურობა და მოგზაურობაზე აკეთებ აქცენტს. ეს საკმაოდ ეს არის სიზმარეთის ასრულება თუ არ ვიცი რამდენად, მაგრამ რო მიყვარს ძალიან, კი ძალიან მიყვარს უცხო ქვეყნებში რა. ხო და ეს ჩანს ნობა სიტუაციის სიახლეს ყოველთვის მაინტერესებს. ხო და ეს ჩანს ამ ესებში, რომ ინფორმაციული ხასიათისაც არის, ანუ შენ გამოცდილებას თავაზობ რაღაცებს, თუ ლირიკული ხასიათი. არ ვიცი, ვერ გეტყვით. ის ზოგი ასეთია, ზოგი სხვადასხვა ჟანრია. არა, ზოგი უფრო დიდია, ზოგი პუბლიკაცია, თარგმანზე პუბლიკაცია საკმაოდ დიდია და კიდევ აქვს ერთი პუბლიკაცია, რომელიც რაღაცა უფრო
ისტორიული რეალობასაც ეხება თქვათ უფრო 90-იანი წლების რეალობას. ასეთი ცვაკერტი. როგორი არის ეს რეალობა? ესე იგი მაინც ყოფილა ისტორია. Ну არა, ისტორიული რეალობაც არის საკმაოდ დიდი წერილია, ქვია ასეთი ახალი დროების ძველი სივრცეები რაღაც. ცნობის სათაურია და იქ არის ზუსტად ამაზე ლაპარაკი. აი ზუსტად ასეთ არის პრელიმინარი, ხა ცოტა სტილიზება გავაკეთე, რომ საინტერესო ისტორია ქონდა ამ წერილს, იმიტომ. სათამოქმედო. ეს წერილი დავწერე ასე ახალ ალბანახი ახალი დროება ასეთი გამოქვეყნდა და დავწერე როგორც ვითომ ეს არის რაღაცა იმეილებით ანუ ელექტრონული ფოსტით მიმოწერა სამ ადამიანს შორის ერთ-ერთი მე ვარ და ნამდვილად ჩემი სახელი და გვარი და ორი მყავს გამოგონილი პერსონაჟი რეალურად ისიც მე ვიყავი ერთი ვითომ ისეთი ამერიკაში წასული ემიგრანტი ორი წასული ერთი ევროპაში ემიგრირებული ერთი ამერიკაში ერთი ვითომ რომ მაშინ ეს უფრო აქტუალური იყო ვითომ სვიან გასახურდიას მოხდა და შემდგომში მეორე პირიქით და რაღაცებს ჯელობენ ეს ხალხი ლიტერატურაზე და როგორც ესეთი გამოგონილი ბიოგრაფიებიც კი მაქვს რაღაცა ესე იქცხოვე რომ რაღაც ვითომ ეს წიგნი დაწერა და რაღაცა და სწორედ ესო გამოგვიხდა ძალიან ბევრი რეცენზიაც ეხა ეგონა ნამდვილად ნამდვილად არსებული ორივე ძალიან რო უთხარი მე რაღაც ესერი არის ეძებდნენ მე ის ხასდა მე მემკითხენ და სად არის ეს კაცი გაგვაცანიო და ხა რაღაც რაღაც არ არსებობს ეს ტიპი მე მოვიგონე და ძალიან ესე პიესები რაც მოყვები პიესასაც გავს არ გიცდია პიესის დაწერა თუ გავს არ მიცდია ჯერჯერობით ყოველთვის არ ვიცხავ სიბერეში შემოცადო სიბერეში შეხათაშორის შესავალშიც ლაპარაკობ ეს ცოტა ვერ გავიგე წაუკითხავ რადიომსმენელს ერთ-ერთი რასაც ყოველას უსურებ და მათ შორის ჩემსაცაც მუდამ კონდეს სიახლის ინტერესი რადგან ვინ უწყის სად მიგვიყვანს ფეხი შენი თუნდაც 64-ის რომ გახდები მე კი ბევრიც აღარ დამრჩა ჩვენ ტოლები ვართ როგორ არ დაგვრჩა კაცო და თითქოს მეტი რაღა უნდა მოხდეს მაგრამ რა ვიცი 64 სად გაგახსენ 64 ვიცებს როგორიც ვერა გახდები და რაღაც ეს ახალ გაზდობიდანვე ყოველთვის იყო რაღაც საკრალური თარიღი ეს რა აი მაგხელავო გახდები მე ხარ მე ბრიო 20 წლის რო ხარ 24-ის 64 წელი ძალიან დიდი გეჩვენება და ხარ რეალურად და თქოს ანუ სიახლის ინტერესი არის მთავარი შეიძლება იყოს სიცოცხლის საზრის ჩემ წერაზე თუ არ ვწდები არ მახსოვს ხო ისთან წავი კითხე თუ არ ვწდები რომელიღაც ხალ მეწონეთ ეს აღული ზალეცრობილი ესეთ კონი რაღაც გოეთეს მეგობარი ხალი რა შანო და ფშპოშტა ხოსტა კონი ეს თქვი რომ რაღაცა ადამიანს სანამ აინტერესებს სანამ აკრიტიკებს და სანამ რაღაცა სიახლეს ეძებს ყოველთვის ახალგაზრდა ანუ თუ არ ხდება შეუვალი და არ გაქვავდება რაღაც თავის ემოციებში, იქნება ეს რაღაცა ჩვევებში. ნუ ბუნებრივია, უფრო რთულად იღებს ახალგაზრდას. ანუ კრიტიკას როცა იღებს. აი იღებსო კრიტიკას, სიახლის ინტერესი თუ აქ ადამიანს აინტერესებს, აი არ რო გააკრიტიკებენ, არ რაღაცა ხდება, აი რა ხდება, რატომ რა არის, აი ის ყოველ ახალგაზრდა იქნება და ამიტომ ეს კარგი ეს და ამიტომაც ალბათ რადიომსმენელს ვეტყვი და იციან რომ დათოს ურაბიშვილი არის ძალიან აქტიური სოციალურ ქსელებში, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური ადამიანია. სხვა შორის სოციალურ ქსელების სტატუსებზე წიგნებიც გამოდის უკვე და ხო არ გიცდია. ხოლმე რა საინტერესო ძლიერ გააკეთა სტატუსებში. ხო, აი მე კარგავ და შლი. მე კი. ხო და არ ეშინია დათოს მე არა ვარ ეგეთი. ძალიან მრავალფეროვანი და განსხვავებული პოზიციის ადამიანების და ნუ ერთ-ერთი იშვიათი მაგალითი ალბათ სწორედ იმ Facebook-ში შეიძლება ითქვას ჩემი მეგობარის ფრენდი რო ქვია, რომელსაც შეუძლია განსხვავებული პოზიციის პოლიტიკური პოზიციის ადამიანები აიტანოს. ესეთი ადამიანები, რომლებიც აი ჩემთან ერთი თავისთავადმის ტრანსაქცია მონებს ურთიერთობა და მოგწონს და გიყვარს და რაღაც ეს ერთია. მეორე არის და ჩემს ყოველს მაინტერესებს. ასეთი ხალხი, რომელიც არა თავისთავად საინტერესო ადამიანები, რომელიც უბრალოდ მუსას პიროვნულად არის საინტერესო. ასეთი ხალხი და არის მესამე კატეგორია ყველაზე საინტერესო ჩემთვის, რომლებიც არა მარტო პიროვნულად არიან საინტერესო, გარკვეულწილად. რაღაცა სოციალურ წრეს, რაღაცა ჯგუფის, არც თუ ისე რამდენი აი რაღაცა ფენის აზს გამოხატავ. აი მათი გამომხატველია და ამიტომ მათი ბიტუბეთეს რა ჩემ პროფესიიდან გამომდინარე, კიდე არ გინდა ამის ანგარიშიც გაწევა, გიწევს თქვა რომ აკვირდები ამ ეს ადამიანები რომ იტყვის. ნუ დაახლოებით ჩემი ძმები ფიქრობ რომ ერთი მინიმუმ ერთი 10000 კაცი დაახლოებით ასე ფიქრობს. გავიგე, მაგრამ ჩემთვის პირადად დავით ზურაბიშვილი საინტერესოა იმით რომ არასოდეს არ ვიცი წინასწარ რას იტყვის. ეს არის მთავარი. ანუ მოულოდნელობა, ხო და ასეთი მეგობრები ყავს, ანუ
უმრავლესობა ვაღიაროთ, რომ ვიცით, რომ ის ამა თუ იმ მოვლენაზე ასეთ კომენტარს გააკეთებს და ნუ ნაკლებად საინტერესოა ხოლმე, მაგრამ აი ადამიანები, რომლებიც აი სიახლის გზნობა ვამენ, ანგრევენ ამ თავიანთ თავშივე არსებულ აი ამ სტერეოტიპებს. ბევრი არ არის სამწუხაროდ. ასეთები წყავს, რა თქმა უნდა, ვინც აი ოცპასეულია ხოლმე მათი აზრის. და რო არიცი რას დაწერს? არის რა, შეიძლება საინტერესებს მათი. ისე კი, ყოველთვის მაინტერესებს ხოლმე რა სიტყვა. როგორც გითხარით, ეს მეორე კატეგორიას მიეკუთვნება, პირველულად საინტერესო ხო? ესეთი რაღაც გამორჩეული ინდივიდუალობის კონი, ასეთებიც არიან. აი ეს მნიშვნელოვანი არის ესეთები, რაც არ ვიცოდი, სენდოს რა Facebook-ი არ და. ხო, ხო. და მნიშვნელოვანი ცვლილებები, რომელიც ქვეყანაში მოხდა ამ ხნის განმავლობაში, ეს არის თუ არა ესეები, რომელშიც ეს ცვლილებები ჩანს. ნუ აი შენ იტყვი რომ აი ჩანს, რომ თქვა ეს ესე დაწერილია 2012 წლის მეერე. არ ვიცი, შეიძლება რაღაც ამ ნახო შეიძლება ვერა. მე გამიჭირდება მაგის განსჯარებად რა. ან შენ განწყობაზე, შენ პირად განწყობაზე, რატომაც არა. ანუ შეიძლება ძალიან თუ დაუპირდება რაღაც. თუმცა მაინც შევეცადე უფრო ყოფილიყო ისეთი. რომელიც არის აი და დროის და გარეთ. დროის გარეთ. ანუ თლად არ გამოდის ეგრე. თლად ვერ გამოვარო. ხო, თლად არ გამოდის. კიდარგი და 92 ჯერ რაღაცას დაწერ. კი. ხა ისეთი რეალობა იყო ზღვისგან საკმაოდ და შენი განწყობა შეიძლება ვთქვა იმ მომენტში ჯამთელად არ იყო როცა ამას წერდი ამ პირიქით ძალიან ჯამთოდეს ხო ჩანს ხოლმე ესეებში არა ან რაღაც არ გიხაროდეს შეიძლება ცუდ ხასიათზე იყო და ასე ეგ მართალი კითხვა არ ვიცი ხასი ჩემ ხასიათზე ნაკლებად არ იყო არ არის ვითომ ნუ შეიძლება მკითხველი მიხვდეს რომ ეს რა გაბრაზებული აქ ვთქვა ამ პირიქით რა ძალიან ზედმეტად ოპტიმიストური არის აქა და შეიძლება მაგრამ ნუ მაინც ყოველთვის ვცდილობდი ხოლმე ასეთ ესები ერთ ესე უცებ რაღაც ენდო უძრეში არ მაგრამ ერთ 2-3 დღე მაინც რომ აი პოლიტიკური ესები პოლიტიკური ესები დავარქვათ აი პოლიტიკური წერილები ხო რომელიც ასევე ბევრი გაკ 24 საათში ბეჭდავდა ასე შემდეგ და პრინციპულად არ შეიტანია ხა თუ აპირებ ახალი წიგნის გამო ის ახალ შევაპირებ იქ აპირებ სადაც ვფიქრობ იქაც მაგ ჩემი აზრით საინტერესო ხა ნუ ძალიან მეორე მაგ ესეთი ნაწერი იმდენი რომ ალბათ არ ვიცი ხო ახლა რაღაცაზე ახსოვს ერთხელ ერთ პერიოდს ხელისუფლებას ვაკრიტიკებდი რაღაცას, რომ რაღაც აი რაღაც მათ იდეოლოგიურ რაღაც პოსტულატებს და მე რაღაცა ერთხელ მე უცებ ძალას დავწერე კიდეც ამის თავაზე. ჩემს საკუთარ შემოქმედებას ვგადავხედე, მიხვდი რამ ხელისუფლებას მაგ მე თვითონ შეტანები ესე განა. რაღაცა თავის დროზე მეც მაგ რაღაცა ისეთი გაკეთებული, ის გამოც შეიძლება და ნახევარი წუთი იქნება სარეკლამო ჭრა და კიდევ 5 წუთი გვექნება ეთერი. ეს არის მინდა მე მოვხსნე. რეკლამა აშვიცა და 4-ზე. ვფიქრობ უკეთესია. მე მინდა ისეთი ქვეყანა. მე ყველასაც საჯიბურ. ჩემი აზრით თავარია. მე მომხრევარი. ყველაზე მნიშვნელოვანი. მე არ მომწონს როცა. ჩემინება რომ იყოს. მე მინდა ისეთი ქვეყანა. ჩემთვის თავარია. გამოხატება არჩევნებზე. CESCO. ჩვენ ვიტვლით ადამიანების ნებას. თქვენ უსმენთ რეკლამას აშვიცა და 4-ზე. სიზმარეთიც დავიწყეთ და მე სიზმარეთიც მინდა დავასრულო. სიზმარეთი იყო გარკვეული თვალსაზრისით, რომელ წელს დაიწერა? სიზმარეთი 90-იანების დასაწყისში. მე ერთად 96-ში მაგის პრემია მიღებული და წელი მაგ 95-ში ცოტა ადრე მაგრამ გამოვიდა 96-ში. და ეს იყო გარკვეული თვალსაზრისით ოცნებაც, ხო? ოცნება კარ ქვეყანაზე. არ ვიცით, მაშინ ალბათ ასე იყო, იმიტომ რომ მაშინ შულები რამდენი წელს იყვნენ? პატარები. პატარები მათ მიუძღვენ. კი, დაახლოებით ამხელა იმაში არიან. ერთი იყო 5 წლის, მეორე 95 წლისთვის. მე ვიყავი მაშინ მუშაობდი, ასე თქვა, არ ფრიზა. თავისუფლების ინსტიტუტშიც არიყავი. ხო, ჯერ კიდევ არიყო ეს თავისუფლების ინსტიტუტიც არიყო არცის გიანოდიას ინსტიტუტშიც. ესენც არ ქონდა, მოკლედ ძალიან ისე ვიყავი, მატერიალურადაც შეჭრებული, უსაქმოდ. შეიძლება ითქვას რაღაცებს გაზეთში კი ვწერდი, მაგრამ ნამოზღაურება იყო ძალიან პატარა. საერთოდ საკმაოდ მძიმე სიტუაცია იყო ჯერ კიდევ რა და როდესაც ეს კონკურსი გამოცხადდა, ეს კონკურსი იყო თან პირველი პრაქტიკულად დამოუკიდებელი კონკურსი, რომელიც მართლა ჩატარდა როგორც კონკურსი და ნამდვილ ყოველგვარი ჩაცმობის გარეშე. და ეს ჩემი რაღაც ისტორიები, რომელსაც სახში ყვებოდი და ბავშვებს უყვებოდი წილის წინ და ბავშვებს ძალიან ხარიათ, როდესაც თვითონ არიან გმირები და სადაც მიდიან, რაღაცას ამარცხებენ, მიჯნებიან და სტრავაციებს. აღარ მაყოლებდა სხვა საერთოდ ეს თან იგონებდი ხო მოყოლის დროს თვითონ იგონებდი. და თავი რომ აგერტო ხო იცენს ვიგონებდი და რაღაც იმდროინდელ პოლიტიკურ რეალიებს რაღაც ან ჯაბაიოსთან ხავდა გამყვანილი რაღაც შიგნით ხან თენგიზ კიტოვანი ხან შევარდნაძე ხან ვინდა ნუ ну боже я проблем მომისმინა კაცო ეს ხა დაწერე კონკურსი ეგერ გამოცხადებული დაწერე ეხლა ეშიო და
შეიძლება კიდეც მოიგო და აღიხდა ყველაფერი კარგი როგორც სიტყვა. მით უმეტეს მაშინ დეფიციტი იყო საბავშვო ლიტერატურის პრობლემა იყო ისედაც. ზღაპრებს არ წერენ. ახლა სხვადასხვა ძახლა მეორე გამოცემა გააკეთა საკურსო ნაკაურმა და საკმაოდ ნორმალურად ხდება ახლანდელი ბავშვებიც. კი, აბარა ქართული ზღაპრები, თანამედროვე ზღაპრები არა გვაქვს მაინც. მაგრამ ეს პოლიტიკურ კიდევ მინდა ამით დავასრულო, პოლიტიკური ზღაპარიც იყო, ხო და ეს ჯადოსნური ზღაპარი, ხო და აცხადდა უკეთესობისკენ წავედით თუ არა? ზღაპარი რეალურად სიტუაციაში ჯერ ვართ იმ სიტუაციაში როცა სულ ტრიალებთ რაღაც ერთწერეში. სულ გვაქვს შანსი რომ ამ წრიდან გამოვიდეთ და რაღაცა გავიდეთ გზაზე. აი რა ვიცი ნახოთ. მე მაგზიმედი რომ გამოვხდეთ რაღაც წრიდან ბოლოს და ბოლოს დავახცევ ძალიან ძიმეთ ვიდეს ეს პროცესი გაიწელა. ხო ჩვენმა დაობას სულ საყვედროდებო გემახსოვრება რომ თქვენ არაფერი არ გინახავთ აი ჩვენ დროს. გაჭირება იყო მაების დაობა და მე მგონი რა ჩვენ ნახედა რა ჩვენ თავზე გადაიარა. ძალიან ცოტა არის. მე სულ ამბობ რომ უნდა გვაპატიონ ხოლმე ჩვენი სერიოზული რომ ამეტანი ბევრი სტრესი გავიარეთ და არა ერთი თანდა რომ ბოლო 22 წელი აი ამ რაღაც გაურკვეველ პოსტსაბჭოურ რაღაცაში და რეალობაში ტრიალებთ. კი, კი. ხო და დროა რომ გამოვიდეთ ამ რეალობიდან. ხო და რადიო მსმენელს ვეტყვი მაშინ კიდევ ერთხელ რომ ხვალ მაჩაბლის ქუჩაზე მწერალთა სახლში საათი 9:00 რატომაც არა. ხო, მე მგონი ღია არის, ხო? ყველაზე 7 საათზე საღამოს დათო ზურაბიშვილის ესეების პრეზენტაცია მოეწყობა. ეს კრებულია, რომელიც გამოცემულობა სიესტამ გამოსცა და მე არ ვიცი შევძლებ თუ არა, მაგრამ ყველას გიჩვენებთ აუცილებლად დაესწროთ ამ პრეზენტაციას და შეიძინოთ ეს წიგნი. ამით ჩვენი გადაცემა თავისუფლების 1 საათი დღეს დასრულებულია. მე ვარ გოგი გვახარია, მე მიყავდა ეს გადაცემა და ლევან გვარამაძე იყო.